და რომად ბიჭები ვიღებ live თამაშს. შევდე სერვერზე, მოკლედ Snow-ზე მინდა რაღაც თამაში. Win გამოვაი აქ შევიდეთ. გიორგიაზე შევიდეთ. ჩატი არ გვინდა. AWP გვინდა. და ხوار გადავთ მარტო რაღაცში. დამადო ტიპმა იმენა. Мишо АВП олд, ხო ესე იგი. კალაშა მინდა. Мишо იხედება იქ მელიასავით АВП-ში. აი ჩემი ფრაგი იყო კეინ. Кейн каунтер сато тамашев цари Тоттенхэмში. О, типс нахерит да вити моклет именно. Ицо дес рокфа. Чемяни киде о. Денишен дагачедет куя тавши. Гамоди. ტიპმა დამაკლოკია რაიმენა, შეხედე. ვასია. ვასია არა ისა ფედია კიდე. ვასია. რავი, კალაში ავიღოთ ბიჭებო. რავი, მოდი ავიღოთ ხა. World Adri თუ ექნება კალაში ის აოპეს აღებას. მაშინ სულ ავებეთი ვიქნები. ეხა გადიოდა თამაში. Juventus-ი Roma. 0-0 დამთავრდა, სერიოზული ანგარიში არ ძმებო. 0-0. ბარსამ კიდე წააგო ლევანტესთან. რაც ძალიან მაგრად გამიტყდა. Ну, ეხა პრინციპში მესი არ თამაშობდა და იასნა წააგებდა. აი მესი, აი როცა მესი არ თამაშობს, ბარსა აგებს ხოლმე. ბიჭებო, კომენტარებში დაწერეთ, რას ფიქრობთ, აბა ჩემპიონთა ლიგას ვინ მოიგებს? ლივერპული თუ რეალი? ორივე გუნდი მიდის კარგად წინ, მაგრამ უფრო ლივერპული მიდის, იმიტომ რომ რეალს უბრალოდ უმართლებს რა. ეხა მე არ ვარ წინააღმდეგი რეალის. პირიქით რეალი ძალიან მიყვარს, ძალიან მაგარი გუნდია. მაგრამ მე ბარსას ფანი ვარ, ისე რომ იცოდეთ. მაგრამ რეალიც მიყვარს, კაი გუნდია რეალი. ვიდან მარასაც ქვია მოიცადე ბიჭებო, მოუკლავ მაგათ. მოიცადე ერთს ბიჭები, მოუკლავ მაგათ. ყოიმეთ ყოიები. კაი, მოკლედ. რა სამომდი? ხო, რეალი კაი გუნდია. მაგრამ მე ბარსას ფანი ვარ. აი, ეხა AWP-ს ავიღებ ისევ. ეს რა იყო ეხლა? როგორ ვერ მოვარტყი, კაი რა. Саро, змеби, саро. Са именно ай марто ვიყავი წეღა. ტიპი ძღნერობით კლავს, მე კიდე აოპეთი ვერ უკლავ ვერავის. შე რა გონია, ვერ გნახე თუ რა.
იმენა რა. სამი სამზე. პერო ახედა ლო ლამერი. აუ მიშო შენი კაკანა შევჭამე რა იმენა რა. აი პოლიმერი თუ ეხა ვიღაც მოკალი ძაო. იმენა არნოლდ შვარცნეგერის დედა შევეცი. შეხედე. მიშოს ეხა დავანახებ ვინ არის აქ მეფე მოისადე. დავაწყნარე მიშო. ამასაც დავაწყნარებ, ეგ არის. მიშო, ცოტა დაწყნარდი ძმა, წყნარად ითამაშე, ნუ გეშინია, ყველანი აქვს. ნუ თუ მომკლავს, ნუ თუ მომკლავს, იმიტომ რომ მიჭედავს ცოტა. და მაგიტო. თორე მიშო როგორ მომკლავს, აი მიშო. მიშო, იმენა მიშოა, საკაშვილია მიშო. На Мишу. Именно Мишу, да, Иса, Васия. Мишу, да, Васия, свой тамашен, сао. Сао, Мишу, сао. Мишу, именно легенда икнеба, каунтерши. Мишо, рао, დაგაწყნარე, Мишо. Сагат. Айк იქნება დაუჯერო. Рави. Нехма დაწეული მაქვს, ასე რომ ვერ გავიგეთ სად არის. Чем стоит могали? Сарва. Мишо, имена и сагол Мишо, ра. Каканас мефе ხარ იმენა. შეხედე, აუ ნახე რა მეფეა, ბიჭო. შეხედე. ვაუ, ნახე. საღო, მიშო, საღო. არ ვიმჩნევთ, მეbo არ ვიმჩნევთ, რომ ვერ მოახვედა თავში. საერთოდ არ ვიმჩნევთ. ამან კიდე აოპია იყო, ეხა გავალამერო კიდე? აი რატო იღებავ ეს რა? არ ვიცი. ჩემს ძინავე ვაფშე რო თამაშობთ ამ. კარგი ბიჭებო, ვიდეო დაუმთავრებ უკვე ვიდეოს გადაღებას. თუ მოგეწონათ ეგ ვიდეო, დამინეთ ლაიკი, გამოიწერეთ ჩემი არხი და უყურეთ ჩემ ძველ ვიდეოებს. თუ გინდათ, რა ვიცი, თუ არ გაქვთ ნანახი, უყურეთ. დაგე მშვიდობებით აბა, მაგრამ ეხლა ჩვენ ბაღამია და ასე რომ ძილინებისა ყველას. ხო და ასე ხო, მაგრამ დიყავით რა მოკლედ.